თუ მოგისმენიათ სადმე ოდესმე საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ერთქვას ჩვენს ილია მეორეს, რომ რუსეთი არის ოკუპანტი. გახსოვთ თქვენს ჩასული საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, დამამთავრებინეთ თქვენმე თქვენ, მე როცა ვსაუბრობ, დამამთავრებინეთ მეთქი გევნებთ. დამამთავრებინეთ. ჩასული რუსეთში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი მოელაპარაკა რუსებს, რუსებმა დატოვეს პერევი, შემდეგ სააკაშვილმა თავისი კონცერტი დადგა, როგორსაც დგავდა კონცერტი და დროშებით და იმითი, რა ქვია, ტრიბუნებით გავარდა პერევში და შემოbrunდა იქ რუსეთის ჯარი. ამიტომ ვაცალოთ საქართველოს პატრიარქს, ვაცალოთ იმ ხალხს, რომელსაც შეუძლია დიალოგი და მე მგონი არც ოცნებას, ქართულ ოცნებას, არც ქართულ ოცნებას, არც ქართულ, რაც კარგი, მოყვირი ხარ დამწანდი კაცო, მოყვირი ხარ, თითებს ნუ იქნევ კაცო და დაჭექი მან, დაჭექი და თითებს ნუ იქნევ რა. ასე რომ პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ თუ საქართველომ არ მოაგვარა რუსეთთან ურთიერთობები, რუსეთის აგენტი პირდაპირ და ბრალდება. ნუ კვივი ხარ, ნუ კვივი ხარ რაღაცას ნუ კვივი ხარ რა მაგრამ ძალიან აიღე მიკროფონი და ილაპარაკე თუ გინდა არგუმენტი და არა, მაგ ხელებს ნუ იქრევ, შენი ხელების ქრევის არავის არ ეშინია რა დამიჩე. შენი ხო და დაწყე ერთი. ხო და არ შენი დაჭექი ილაპარაკე რა. ეტყობა სააკაშვილმა ეხლა 20 ლარი მოგცა და უნდა მოასმენინო რომ ისა ხარ რა გმირი რა. არ გვინდა ერთმანეთის თქვენი პრეზიდენტი აქ ხო ხარ. დამშვიდით ძალიან ბიჭო.